ძვირფასო მეგობრებო, აცივდა, თოვლი მოვიდა, არა მარტო მთებში და კავკასიონზე, უკვე წყნეთშიც თოვლია, რაც იმას ნიშნავს, რომ გაიკრება გზებზე ძალიან ბევრი მარილი, იმას დამატებული კიდევ მუდმივი რემონტი გზებზე და ეს ქვაღორღი გააფუჭებს თქვენს ძვირფას საქარე მინებს. ამიტომ ჭირდება თქვენ მანქანას საქარე მინაზე დამცავი. სხვათა შორის საკმაოდ ძვირია და 400 დოლარი ღირს და პირველი ეხა რასაც დაწერთ მანდ უკმილო ხუმრობას, რომ ჩემი მანქანის საქარე მინა სულ 200 დოლარი ღირს, 400 დოლარი დამცავი რა თუნდა. თავიდან როცა ამ ბიზნესს ვიწყებდი, ვიფიქრე, რომ 200 დოლარი, კი არა და 400 დოლარი ძალიან ძვირი იყო. მაგრამ მერე კიდევ ერთი ვიფიქრე და ის ვიფიქრე და მოვიფიქრე, რომ თქვენი მანქანის საქარე მინა რო ღირს, იუიაფი, ეს თქვენი პრობლემაა და არა ჩემი. ხოლო საქარე მინის დამცავი დაუტოვოთ იმ ხალხს, ვისი მანქანის საქარე მინა ძალიან ძვირი ღირს. მაგალითად Tesla-ს, რომელიც ლაინებს კითხულობს, არა ამქვეყნიურად ძვირი თანხა ღირს ახალი Mercedes-ების, რომელიც 10,000 ლარზე მეტი ღირს და კიდე Ferrari საქარე მინა რა გაქვიტყდა რამდენი დამიჯდა, ეგ თუ გინდა მე მკითხეთ, ოღონდ აქ ნუ მალაპარაკე.